მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, ჩემი არხი გამოიწერეთ, შემოკარგებო, რომ არ გამოგჩეთ ტაროს საჯარო გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. Მინდა აქვე გითხრათ, რომ პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ ერთი შეკითხვა დასვათ, მხოლოდ ერთი შეკითხვა. Რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს შეხვედრას, მე მინდა ტარო გავშალო სამ ვარიანტად და ეს არ იქნება პირდაპირი ჩართვა. Შესაბამისად, თქვენ ვერ შეძლებთ შეკითხვის დასმას, ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერში. Ხო, ესე იგი, გაიშლება ოშო ძენ ტარო, ჩემი საყვარელი ტარო. Ai ese gamoi ureba osho zen taro. Da ese gi chven dges visaubrebt aset temaze. Es ari sajaro gashla. Da visaubrebt tkveni urtiertoba ekhla. Amjerat. Davsot randomime shekitvas da gaishleba taro skemis mikhedvit. Პირველი შეკითხვა თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე შეკითხვა ის ამ ურთიერთობაში. Მესამე შეკითხვა თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. Მეოთხე შეკითხვა მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Მეხუთე შეკითხვა სიტუაცია რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Მეექვსე შეკითხვა სიტუაცია რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ai საჯარო გაშლა და გაიშლება ტარო სამ ვარიანტად. Შეგიძლიათ ამოირჩიოთ ვარიანტები, ან რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ის იქნება თქვენი. Პირველი. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე. Ის ამ ურთიერთობაში. Მესამე. Თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. Მეოთხე. Მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Მეხუთე. Სიტუაცია რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Მეექვსე. Მეექვსე, სიტუაცია რომელიც პირიქით ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Და მეშვიდე. მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Კარგით. Ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ამ ურთიერთობაში ჩიმოკარგო ეძებთ. Ეძებთ როეთქვან ბედნიერებას, ბედნიერებას, ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ რაღაცა მაინც ბოლომდე ვერ გაკმაყოფილებთ. Რაღაც უკმაყოფილო ხართ თქვენ ამ ურთიერთობის. Აბა ვნახოთ რა არის მიზეზი ამ უკმაყოფილების. Ამ უკმაყოფილების მიზეზი არის თქვენი ჩაკეტილობა, რაღაც ვერ იხსნებით ამ ურთიერთობაში. Ისმით, რაღაცა ვერ იხსნებით.
Aba vnahot meore. Is am urtiertobashi. Is am urtiertobashi. Is zalian mshenivrat gznobs tavs am urtiertobit zalian gmaqopilia. Erti amas minda daubrunde kidev, aba ma intereseps, ragishlit khels. Ragishlit khels am urtiertobashi ra aris es. Ragishlit khels. Ragishlit khels. Shes ragatsa sheshudvuli khart, itsit ai tavisuplat ver gznobt tavs. Titkos sakutar tavze kontroli gakt da da, nu cum gîtrat. A controlat. Tu când covel sac, covel tu când mocțevas, covel tu când situas. Rătăm arhat am adamientan ce când tavi suple bolu. Ra, ra arzi srazeti ce bojiloba. Mi valtei cam de ce bag nahot. Mesamet. Tu când ichana picrebi mismi mart. Tu când ichana picrebi mismi mart. Iti trari aiac camuțnudat. Tu când iragat ce carmule valepi. Roit tu nai rat. Kvenze gadmovita tkvenits inaprebidan, ragatsa karma, karma vera gakt tkven karg mdgomareobashi. Da soret es aris, rats tkvens ai am khasiatze, khasiatze da mokmedebebse aisakheba. Meotkhe, misi chanapikrebi tkvens mimart. Misi chanapikrebi tkvens mimart ari, ai zalyan kar tkven mistvis khart, ai zalyan argi adamiane fizikurat ai qela qelanairat ai gafasebt sheliba itkvas tkentam tavs grznobs ai rogots tevzi tsqalshi ise mistvis tkens khart sasurvelit isi tkvit rom tkvat ai esetnairat es meramdene iqo es ari meotkhe situatsia romelit tsudat mokmedebs tkvenze apo nakhot ra aris is situatsia situația romelit sudat mokmedebs tkvenze tkven ar chanqart zalyan iseti pozitiuri adamiani minda gitkhart rom zalyan gulchatkhrobili khart ara khart gakhsnili adamiani upro depresiisken midrekili khart ara khart subukat saurtiertobo adamian rtuli pirovneba khart moglet ro vtka rtuli pirovneba khart da situația romelit sudat mokmedebs tkvenze ai tkvenze titkos mokmedebs sudat itit ra misi kargi ganzqoba ai misi kargi khaze misi khumroba ver ubavt mkhars ver ubavt nabits gesmit ai ver miqvebit gesmit mas sheliba itkos ai amkhriv disharmonia tkven shoris aba vnakhot meks situatsia romelts ekhmareba pirigit tkens urtiertobas aba rogoria es ra aris es situatsia romelts ekhmareba tkens urtiertobas ai nakhet tkven ra dros grznobt tavs kargat tavs grznobt kargat rotsa rotsa tkven ekhlavi chamovaqalibo upro kargat როცა თქვენ ბობოქრობთ, როცა თქვენ მიამბოხე ხართ, როცა რაღაცა პრეტენზიებს გამოთქვამთ, აი თქვენ მაშინ გრძნობთ კარგად თავს, გესმით? აი მაშინ ეს ეხმარება უფრო როიტყვენ აი გამოხატავთ თქვენ ხასიათს, აი ამ სიტუაციაში, როცა მოგეცემათ ხოლმე სიტყვის თქმის უფლება, აი რაღაცასთან დაკავშირებით, იცით? აი მაგათაც თქვენი აზრის გამოხატვასთან დაკავშირებით, მიდრეკილება გაქვთ თქვენ ამბოხისკენ. Გესმით? აი უფრო სწორად რო ვთქვათ, ამბოხისკენ გაქვთ მიდრეკილება და შეიძლება ითქვას, რომ ურთიერთობის რღვევისკენ რაღატომღაც ხო, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აბა ზოგადად როგორია ამ ურთიერთობის პერსპექტივა? Ai sorit, ai tkveni khasiatia, chemo kargo, rats, dit sashishroebashi agdebs, ai am urtiertobas, da minda rom dapikrdet tkvens khasiatze. Es khasiati aperkhebs, es tkveni khasiati aperkhebs, ai am urtiertobas, da ai აი სპიროვნება, გესმით? ხანდახან ფიქრობს ხოლმე თქვენთან დამოკიდებულებაში, რომ აი რა ძნელია ამასთან ურთიერთობა, მაგრამ უყვარხართ, კარგად გრძნობს თავს
თქვენთან გესმით და აი თქვენი ეს ხასიათი ხო შეიძლება ითქვას თქვენს წისქვილზე ასხავს წყალზე ხლა რასთან დაკავშირებით გეტყვით როგორც პლუსი და მინუსი ავსებენ ერთმანეთს ხო ენერგიები აი ისე ხართ თქვენ ეს ადამიანი თვითონ არის ადამიანი პოზიტივი თქვენ პირიქით ადამიანი ნეგატივი პოზიტივი და ნეგატივი ერთად რაღაც უფრო ძალიან საინტერესო ურთიერთობა გამოდის და ამიტომაც გრძნობს ეს ადამიანი თქვენთან ძალიან საინტერესოდ თავს იცით აი ამიტომ ვერ გელევათ მაგრამ იცით მეორეს მხრივ ეს თქვენი ხასიათი აი თითქოს ამ თქვენს ურთიერთობას ავსებს რაღაცა ნეგატივით უფრო ნეგატივი უფრო ჭარბობს იცით ამ ურთიერთობაში ვიდრე აი ამ ადამიანის ერთი პოზიტივი და შესაბამისად აი ეს ნეგატივი აისახება თქვენს თქვენი ურთიერთობის პერსპექტივაზე რაც აი ამ არკანიდან ჩანს ცოტა შენელებულია ეს პერსპექტივა და საეჭვო გესმით? Მე ვიტყოდი რომ საეჭვოა ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ხო, აი მეც აღარ გავაგრძელებ ახლა. ეს არის პირველი ვარიანტი ჩემოკარგებო, ვისაც ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია, ხო? გთხოვთ რომ რაღაცა კორექტურა შეიტანეთ თქვენს ხასიათში, თქვენს მოქცევაში ადამიანის მიმართ, ხო? პარტნიორის მიმართ. კარგი იქნებოდა რომ უფრო მეტი პოზიტივი შეძინოთ თქვენ ხასიათს. Ეს იყო პირველი ვარიანტი ჩემოკარგებო, ჩემი არხის სტუმრებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ შემდეგში არ გამოგჭირდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ვარიანტებად, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, სადაც თქვენ მოგეცემათ საშუალება პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვები, რასაც სტავრო გაგცემთ პასუხს. ხო, მეორე ვარიანტი, ესე იგი ჩვენ ტაროს ვშლით ასეთ თემაზე. Თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. ეხლა, ну, პრინციპში ამჯერად და ეხლა ერთი და იგივეა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ შემდეგ შეკითხვებს. აქვე შეგახსენებთ, რომ მოიწონოთ ვიდეო, რაც თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ იქნება გამოხატვის საშუალება და ლაიქეთ ვიდეო. ასეთნაირად თქვენ მოწონებას გამოხატავთ აი ამ ტაროს გაშლების მიმართ. მეორე, ესე იგი პირველი შეკითხვა თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე, ის ამ ურთიერთობაში. მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მეხუთე, სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. მეექვსე, სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. აი თქვენს ურთიერთობას, აი ესე გავაკეთე. სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აი ესე. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. ჩვენი ლამაზონა ტაროს კარტებით. პირველი, თქვენი ურთიერთობა, ესაა თქვენ ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, ეს არის მეორე ვარიანტი და საუბრობთ თემაზე თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. პირველი, გაზიარება. ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში, ნუ ძალიან კარგად გრძნობთ თავს, აი ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს, ისე რომ შეიძლება ითქვას ცაკუდად არ მიგაჩნიათ და დედამიწა ქალამნათო, აი რო იტყვიან ხოლმე. მეორე, ის ამ ურთიერთობაში. ისიც მშვენივრად გრძნობს, ძალიან ლაღად გრძნობს თავს, რო იტყვიან ორივე ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში. მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ ესეთია, ჩემოკარგო, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ აი ეს არის და აეწყო ცხოვრება. მაგრამ მოდით აი აქ ძალიან ფრთხილად იყავით, რომ შეიძლება რაღაცა ისეთი მომენტი გაგებაროთ, რომ ეს ყველაფერი თქვენი ჩანაფიქრები ხუხულასავით კი არ დაინგრეს, გესმით? და აი ძალიან ფრთხილად იყავით აქ. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ.
Mizi ceana picrebit, când spui martrogurt, ceansa e ac aris, se ghi urtier topa ora damian șoris, romătat sunt șenieri finansuri și musavolec, șenieri finansuri roituian materialuri, gargi tsovre pe actroituian, araperi aragliat. Mama gatsi ac ceans, roituian, arheinat zis, da, șenii vrat cu snobstav, sa surveli cali, avsk verdi, citonat zane lagat cu snobstav, da, tavs azilevs uple basrom, pehe pehe se gadaitos, da, dat gves tsovre bit. Mehute situație romelit sudat mukmedevs tkvenze, abav nahot. Mehute situație romelit sudat mukmedevs tkvenze. Ai nahet ehlar ahteba, esarik arti kaptkhileba, seriozuli kaptkhileba, rom chemo kargebo, miuhedavat tkveni am pupunebisa da tkveni kargi finansuri shemusavlebisa da ai aseti siget materialuri sigeteebisa tkveni qavit zalyan prtkhilat. Imitom rom ar da gavitsqdet artsivis magaliti, artsivi rats upro magla adis, mit upro mtkivneuli xteba, misi daushvat sheileba tsashi gausqdes guli da sheileba zam კიუნელოთ და ერნარცხოს ხო მიწაზე. Მე ამას არ გისურვებ თქვენ, ეს უბრალოდ გაფრთხილების სახით ვამბობნე, რომ არ დაგავიწყდეთ წყალქვეშა დინებებით. ძალიან ფრთხილად იყავით, ხიბლში არ ჩავარდეთ. მეექვსე, ამ ესა სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. პირიქით, ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Სიტუაცია, ესე იგი, რა ხდება, იცით, აი ძალიან ისეთი ძალიან როიტყვან უშიშრად იქცევით, უშიშრად კი არა, და ეხლა ვეკეთვით როგორც. ერთი წამით გავაანალიზო ცოტა უფრო კარგად და დავალაგო აზრი. Თქვენ აცნობიერებთ ამ სიტუაციას, როიტყვიან აი ბედმა გარგუნათ, აი ესეთი კარგი, როიტყვიან კარგი ურთიერთობა, თკბილი ურთიერთობა, ფინანსური ხელშეწყობაც, ამას აცნობიერებთ ყველაფერს. აცნობიერებთ. Და რაღაც არის კიდევ საჭირო, იცით? Რაღაც არის საჭირო, რომ თქვენ გააცნობიეროთ რაღაცა სხვა, რომ არსებობს, რომ არსებობს კიდე უფრო სხვა, უფრო მაღალი, რაც არის აი ზნეობრივი, რაღაცა სულიერება, გესმით? Და ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. Ну, პრინციპში თქვენში არის ეს. თქვენში უფრო არის, ვიდრე მამაკაცში ეს. Რაღაცა ის სულიერების მარცვალი. თქვენ არ გავიწყდებათ. თქვენ არ გავიწყდებათ, რომ მატერიალური ცხოვრების გარდა არსებობს კიდევ სულიერი ცხოვრებაც, ხო? Არ გავიწყდებათ, ეს ძალიან კარგია. Და სწორედ აი ეს ეხმარება თქვენს ურთიერთობას გარკვეულწილად დაბალანსებაში, თუმცა ცალმხრივად, მაგრამ მაინც. Ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აბა თუ არის ამ ურთიერთობის პერსპექტივა? Ხო, აი აქ გამოჩნდა კიდევ მეორე გაფრთხილება. თქვენ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად და გამოცდილების მიღება, აი როიტყვიან ეს სიტუაცია, ხო, რომ როიტყვიან აი გამოიყენეთ ძალიან ჭკვიანად. Არის რაღაცა წყალქვეშა დინებები, რომელიც შეიძლება ძალიან ცუდად მოქმედებდეს აი ამ თქვენს ურთიერთობაზე. არამარტო თქვენს პირად ურთიერთობაზე, არამედ საერთოდ ფინანსურ საკითხებზე დაძგესმით, აი ეს არის გასათვალისწინებელი. ესე იგი, სამი გაფრთხილება არის ამ ვარიანტში. ერთი ეს, რომ შეიძლება რამე გაგეპაროთ რაღაცა სიტუაცია და აი სიტუაცია თუ გაგეპარათ, ყველაფერი ჩამოიშლება. Და მეორე, ეს მეორე გაფრთხილება, როცა ხიბლიდან უნდა გამოხვიდეთ და გადაჭარბებულ ხიბლში ყოფნა, ეს არა ქვია, ხიბლი აკონტროლეთ უფრო სწორად. Და მესამე, გამოცდილებებზე რაღაც ჭკუის სწავლა ჩანს გამოცდილებებზე. იცით, ამ კარტის მიხედვით რაღაც ცოტა საეჭვოა ამ ურთიერთობის გაგრძელება.
შეიძლება გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, მაგრამ რაღაცა დიდი დანაკარგი ჩანს. Დანაკარგი, რომელიც ერთგვარად ჭკუის სასწავლებელია. Გესმით, თითქოს ეს აუცილებელიც არის თქვენი სულიერი გადარჩენისთვის. Ну, в принципе, медис თქმა შეიძლება როგორ არა, კიდევ ლაპარაკი შეიძლება, მაგრამ ну, ყველაფერს აქვს თავისი დრო. Რაღაცა ჩარჩოებში უნდა მოვექცეთ. Ეს არის მეორე ვარიანტი, ჩემოკარგებო. გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, აქვე შეგახსენებთ ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, ჩემს ტელეფონის ნომერს შეგახსენებთ 599577243. 599577243. Სადაც თქვენ მოგეცემათ საშუალება, რამდენი შეკითხვაც გინდათ, იმდენი შეკითხვა დაუსვათ დაროს და მიიღოთ ინფორმაცია. Მესამე ვარიანტი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე: თქვენი ურთიერთობა ეხლა, ამჯერად. Ტარო გაიშლება, ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Და ამ სქემაზე იქნება განლაგებული შემდეგი შეკითხვები. Პირველი: თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე: ის ამ ურთიერთობაში. Მესამე: თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. Მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Მეხუთე: სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. Situația რომელიც ეხმარება პირიქით თქვენს ურთიერთობას და ბოლო ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Პირველი: თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ამ ურთიერთობაში რატო ჩანხართ ესე გაუცხოვებული? Ჯერაც დაშორებული ხართ? Apoi ne-a hot meori razgrăciune. Isamurtiertobași. Zalen tavi suplat cursnup stau, stit cu zahatsa gan tavi suplta, rahatsis gan. Mesame. Tkveni ceana picrevi mismi mart. Tkveni ceana picrevi mismi mart. Tkveni lucruri suheda genat rebat. Akrahat isiti situația. Megoni rahat da șorebul unde ai hot. Savara udot. Genatrebat, uitgen ai supicrot, maset, armusahvit, și liba gesis mrebat, kidevat. Meutre, misi ceana picrebit, kvens mimart. Misi ceana picrebit, kvens mimart. Izi trari, izravați, ați snubireps, am urtier topas, datit cos picrops, rumes urtier topa, misi arari. Misi snubireba, aris, sota, arigos, dabinduli, aras subtaz, repit. Გესმით, არასუფთა აზრებით. Ის მოკლებულია, რომ იტყვენ შორს ხედვას, შორს ჭრეტას. Თქვენი ურთიერთობა მისთვის იყო ბოლომდე ამოუცნობელი. Თითქოს მან გაწყვიტა შუაზე და არ მისცა თავის თავს უფლება, რომ უფრო სიღრმეებში წასულიყო ამ ურთიერთობაში. Მოდით, აბა რამ შეუშალა ხელი? რატომ აღარ ცდილობს რომ ეს ურთიერთობა გააგრძელოს? Აბა დაუშვათ, აბა შევეკითხოთ, აბა ასეთი რამე. Რატომ არ უნდა ამ ურთიერთობის გაგრძელება? Რატომ არ უნდა? Ის ვერ გრძნობდა თავს ამ ურთიერთობაში მთლად კომფორტულად. Მისთვის არ იყო ეს კომფორტული. Ეს ურთიერთობა მისთვის არ იყო, გესმით, რაღაცომღაც. Აი თითქოს სულ რაღაცა ეკლებსე იყო, რაღაცა დაძაბულობა, სულ რაღაც თავს აკონტროლებდა, რაღაც ვერ გრძნობდა თავს, ერთი სიტყვით, ვერ გრძნობდა თავს თქვენთან, აი ძალიან თავისუფლად. Და ეხლა კი, ეხლა გრძნობს თავს ძალიან თავისუფლად, ძალიან ლაღად და აბა მისი თავისუფლება რაში გამოიხატება, ეხლა ვნახოთ აბა. Მისი თავისუფლება რაში გამოიხატება? Ხო, პრინციპში როგორც უნდა ისე არის. Ესე მას შეუძლია, რომ არ ჩანს ისეთი, შეიძლება დაგიბრუნდეთ კიდევაც რაღაცა კომპრომისი შეიძლება. Ხო, შეიძლება ქალბატონიც არსებობდეს მის ცხოვრებაში ეხლა ამჯერად. Მეხუთე სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე, აბა ნახოთ.
situația, răgază șeit svalat, când urtiertobași așcară, răgază șeit svalat, itko răgază dasrulda, mehute mehuse, nahutava situația romelit spiritit, ehmarebat, când urtiertobas. Când urtiertobas, itzi traari ehla, avici rando da ehmaros magram, tkvent arogirchev, turom, ubrod, tsorobis dinebas miguet. Da. Armoi mokmedot araperi. Tu is dambrunebelia tkven tsxovebashi dabrundeba. Gesmit, miecit sashualeba. Da meshvideba, vnakhot am urtiertobis perspektiva ramdenat arsebobs, am urtiertobis perspektiva. Perspektiva aris rogor icit. Tot ai perspektiva aris 50-50-se. Ai ak. Poți teba mai ales vnachot. Șevegit hot. Perspectiva. Arsul se ceapra uceba suprocases. Ce mucargo. Ragați mie ac perspectiva sferfhe, dar aveți suprot că ni isari racfia. Că ni oțneba. Rom ai gândit că sort rom dacă bunătet, tăcuni emoții bicians, tăcuni emoții bide, tăcuni survile bi. Ai să cum mesame variante ce mă cărge bude mîndaro davam atomia o trei variante, obraut ce mi principe bide gaun din rom, sărtut mînda cum rom aragat cărge, cărge informații davam tauro, taros cășle bi. Მეოთხე ვარიანტი. Საუბრობ ურთიერთობაზე. Ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. Თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. Ეს არის საჯარო გაშლა და არა პირდაპირი ჩართვა. Ჩემოკარგებო არ შეგიშალოთ. Თქვენ შეკითხვებს მე ვერ გავცემ პასუხს, უბრალოდ ტარო ვერ გასცემ პასუხს, იმიტომ რომ ეს არ არის პირდაპირი ჩართვა. Ეს არის საჯარო გაშლა, უბრალოდ ვიწერ. Videos, რომელიც აიტვირთება შემდეგ YouTube-ზე. Ხო. Ესე იგი, საუბრობთ თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად ტაროს კარტი გაიშლება, ოშოცენ ტაროს კარტი გაიშლება სქემის მიხედვით. თქვენ ამ ურთიერთობაში. Ის ამ ურთიერთობაში. Თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. Misi ceana picrebit kvens mi mart. Situația romelit sudat mokmedebs kvens urtiertobaze. Situația romelit pirigit argat mokmedebs kvens urtiertobaze. Da meșvide am urtiertobis perspektiva. Nahoteba. Nahoteba meotri variantci. Și gaxenept esari meotri varianti, gaxalet sami varianti ugue. Da romeli variantiți rezonirdeba tkven tan, ais ikneba tkveni. Pirvel, tkven am urtiertobaši. Tkven am urtiertobaši, čemu kargo, ragatsai, tkven tvis aris prioriteti morali. Morali, rad zalien gibojavt, tkven mokmedebis tuen areals. Zalien chagedeli khart arixnebit am urtiertobaši, rakhteba. Როგორ გაიზარდეთ, როგორ ოჯახში გაიზარდეთ, თქვენ ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს. ჩანს რაღაცა თქვენი სტრესული დამოკიდებულება აი ამ ურთი მამაკაცთან ურთიერთობასთან, მამაკაცთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. Მგონი სწორად ვთქვი ხო ქართულად? Მგონი. Ესე იგი, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით რაღაცა ვერ იხსნებით ბოლომდე, რაღაცა პრობლემა გაქვთ. Უფრო ვფიქრობ, რომ რაღაცა კარმული პრობლემა უნდა იყოს. Vom nahot raris amisimisesi. Raris amisimisesi. Vom nahot raris amisimisesi. Ragața tvirti. Ai ragața simțime, ca cu ragața titcos, dar ai zgișham avut când hasiat, când se emoție, când se cânt obas. Ერთად აწევს თქვენს ცნობიერებას, თქვენს ემოციებს რაღაცა პრობლემა, რომელიც უფრო არის დაკავშირებული მამაკაცთან, დაკავშირებულია მამაკაცთან. Მეორე,
Is amurtir tubași. Is amurtir tubași. Țalien ruitun arheinat cu snobstavs. Arapiria radar devs. Tkven am. Tkven ce am. Is este zamet. Is amurtir tubași. Ho, tkven amurtir tubași. Is amurtir tubași. Și unde mi s-a met. Tkveni ce am picrebi mi s-mi mart. Tkveni ce am picrebi mi s-mi mart. Tkveni ce am picrebi arice. Măcar cu tkveni o sneba. Aris rom. Ai roit cu un gaertian de trucoricit, ai tlienat sulier, a tropindat misi, tanat comai grznot, razat cven vergznot, ametapse, vergznot. Mizgan grznot ragaza, ai calc et gomas, da ai eskish hamaft cven hasiat, da gans obas, meut hemisi ceana pe grebit cven smin mart, parna hot misi ceana pe grebit cven smin mart. Misi ce anu picrebi asetie rom tkve, is picrob sun tkven, mis garda gasakani argaut. Gesmit, ai amas picrobs da, nu tuan zalien amak ata zalien tav dajere bulat grznobs tavs. Ai am mimartulebit, am mkhriv. Me xute situatsia romeli tsudat mokmedebs tkvens urtiertobaze. Povnahot ra aris situatsia romeli tsan itsit ra aris situatsia romeli tsai sokjer pikrobt rom modit davamtavreb ai ekhla am urtiertobas. Bevjel gipikriat. Ekhla davamtavreb am urtiertobas eunebit tkven tavs. Magram itsit ra ari ragats ragatsebis gamo abat cartuli cartuli calis mentaluba și mai întâi sesrom ujachi rogurne da ingres ara urtirtuba rogurne da vangrio rogurne da varvio es urtirtuba mama castan macme urtirtuba da motivi comisii ertguli zobi cali ese picrops esmit da drăgăt zneli aici da ia misi dasruleba tunce chansrom es urtirtuba tkven zalien tvirtat gatsevt ai tvirtat gatsevt პირდაპირ ურტყავს თქვენს ემოციებზე და ნერვებზე. Სიტუაცია, რომელიც ეხმარება პირიქით თქვენს ურთიერთობას. Აბა ნახოთ რა არის ეს. Ვაიმე. თქვენ იხშობთ, აი თქვენს თავში იხშობთ, აი თელამ საფიქრავს თქვენ ფიქრებს, თქვენს ემოციებს იმის გამო, რომ არ დაირღვეს ეს ურთიერთობა. Ну, როდემდე გაუძლებთ თქვენ, არ ვიცი მე. Da, meșvite, am urtiertubis perspectiva. Bom, na, hot, rogori, am urtiertubis perspectiva. Ai mei samgaro stanat goma rogori gakt. Rogor gicopt, tkven samgaro hels. Merita, bom, na, hot, aris perspectiva. Rom, ai sat kven not modrialdes, ai es mama kaci ise, rogor tkven gintat. Bom, na, hot. Zalian znelat. Ძალიან ძნელად შემოგარგო. Ძალიან ძნელია მამაკაცის გარდაქმნა. Და აბა ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში თუ ჩანს კიდე ვინმე სხვა და საერთოდ არა, ეს შეკითხვა არა არ მინდა. Რამდენად გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობიდან გასვლას? Აბა ვნახოთ რამდენად გირჩევთ თქვენ. Ტარო გირჩევთ თქვენ რომ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. Შეიძლება ითქვას, რომ გირჩევთ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, იცით? Გირჩევთ და აი მოიშოროთ როგორც აი ძველი ტვირთი რაღაცა, გამოუყენებელი ტვირთი, რომელიც მხოლოდ ამძიმებს თქვენ ცხოვრებას. მხოლოდ დიდ ტვირთად გაწევთ ჩვენ, ეს თქვენ დიდ ტვირთად. Da, ai amaze hirce, măcar cu da picreba, ცით, amaze hirce, da picreba, naudilat. Pacti urat, când schorob din pirone, vezi, se tkveni, tkveni ira din me, argagacinjat. Kaiget, ce dohartra. Sam horus hanat gumaga, cu țarne didi. Ai amaze hirce, nu-i gumi da picreba, rușolos, s-a putar tas. Es variantit araris isetie. Რომ ნაყოფელი ვიყო და ახლა აღარ ვიცი რა ვქნა, მოდით დავუმატებ მეხუთე ვარიანტსაც. მეხუთე ვარიანტსაც დავამატებ. ეს არის საჯარო გასვლა შემოკარგებულ და საუბრობთ თქვენი ურთიერთობა ახლა ამჯერად როგორ გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში.
ის როგორ გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში, რას ფიქრობს ის, თქვენ რას ფიქრობთ და ასე შემდეგ და პერსპექტივა. Პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. Მეორე, ის ამ ურთიერთობაში. Მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. Მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. Მეხუთე, სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. Მეექვსე, სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. Და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Თქვენ ამ ურთიერთობაში, და ვნახოთ, თქვენ ამ ურთიერთობაში ჩემო კარგო, როგორ მთელი გულით და სულით ხართ თქვენ ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ის პიროვნება რომ არ არის თქვენს მიმართ, ესეთი გულიანი და გულით და სულით, როგორც თქვენ ხართ, თქვენ გულს ამოიღებთ და მისცემთ, მაგრამ ის რომ არ არის ესეთი. Მეორე, ის ამ ურთიერთობაში და ჩანს კიდევაც თავისი რაღაცა ამ უცნობი ხასიათით, დაფარული ხასიათით, არასუფთა აზრებით და დათრგუნული. Მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ როგორია? Თქვენი ჩანაფიქრები, ჩემო კარგო, თქვენ გიყვართ, რომ ეტყვიანა მთელი, აი ენერგეტიკული, ეს მეოთხე ენერგეტიკული არხია, ძალიან ისე გახს გულის ჩაკრა და გამოასხივებთ გულის, აი მთელი გულით ასხივებთ სიყვარულს მის მიმართ. მეხუთე, ეს მესამე იყო, მეოთხე. Ერთი ცამეტ არ შემეშალოს, ეს მესამეა. Თქვენი ჩანაფიქრები. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები. ისიც რა არის, თქვენამდე ვერ მოდის, თქვენ არც კი გინდათ, რომ იფიქროთ რამე ცუდი მასზე. Ის ძალიან ტექნიკურად, ძალიან გრძნობს თქვენს გრძნობებს მის მიმართ. Და რატო სულელია რო ხელი კრათ, ის სარგებლობს ამითი თქვენი სიყვარულით. Მამაკაცისთვის ძალიან სასიამოვნოა, როცა ქალს უყვარს. Ძალიან ასეთ ქალთან ურთიერთობა მამაკაცისთვის ძალიან სასიამოვნოა და ძალიან მისაღები, ასე ვთქვათ. Და რატომ შეგამჩნევინებთ თქვენ მის ფიქრებს, თავის ფიქრებს? აბა ნახოთ შემდეგ, მეხუთე სიტუაცია, მოდი დაი აქ მინდა ერთი შევეკითხო. Ამ კაცის ინტერესები თქვენს მიმართ მაინტერესებს? Ამ პიროვნების ინტერესები თქვენს მიმართ? Ამ პიროვნების თქვენ გაუცებულია პირდაპირ, გაუცებული რომ როგორ უთმენთ. Ფიქრობ სხვათაშორის, გამჩნევთ რომ თქვენ ძალიან დიდი თმენით ხართ მის მიმართ. Საკმაოდ ჭკვიანი პიროვნებაა. Მეხუთე, სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. თქვენზე, მოქმედებს თქვენზე. Სიტუაცია, რომელიც თქვენზე ცუდად მოქმედებს. იცით რა არის, ჩემო კარგო? ეს პიროვნება ცდილობს, რომ თქვენი ძლიერი მხარეები და მიჩქმალოს, არ გაამახვილოს ყურადღება, დაგაკნინოთ. გესმით, თქვენ ამ პიროვნებასთან შედარებით ხართ ბევრად მაღალ დონეზე და ამ პიროვნებას ეს არაწყობს, რომ თქვენ გეგონოთ თქვენი თავი მაღალ დონეზე. საერთოდ არაწყობს. Და იმ დროს, როცა თქვენ როიტყვიან თქვენ ხართ უფრო, აი ხლა ვერ ჩამოვაყალიბო ერთი წამით, თქვენ ცხვარი კი არ ხართ, გესმით, აი ამ არკანის მიხედვით. Თქვენ არ ხართ ცხვარი, თქვენ ხართ უფრო ძლიერი არსება, რომელსაც ვერ გრძნობთ თქვენ ამ პიროვნების ხელში. თქვენ ხართ დათრგუნული, დაკნინებული ამ პიროვნების ხელში, გესმით? ის მორალურად თქვენ ჩაგრავთ, მოკლედ რომ ვთქვა, ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ ხართ თქვენ, იცით? ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ. ეს უნდა გააცნობიეროთ თქვენ. მეხუთე, მეექვსე, აბა ნახოთ, სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას.
situația romelic echmareba tkvens urtiertobas. Ravici, es ramdenat echmareba tkvens urtiertobas, arvici, oșuntuași argamurstes, pirovneba tkvens chorobashi ძალიან ისე კარგად. Upro uargopiti, uargopiti, upro icit roguri, ai uargopitat zlieri. Uargopitat horis ragasa zalebi, negativuri zalebi da, pozitivuri zalebi, ho, ai tkven hart pozitivuri amurtiertobashi. Isari negativuri, gesmit, da, ai amurtiertobash upro negativuri zlieri. Mekse, da, meshvidi, apa ramdenat chans perspectiva amurtiertobis. Ara, ara are perspectiva. Ara are perspectiva. Ეს უნდა დასრულდეს და ახალი უნდა დაიწყოთ ჩემო კარგო. Გისურვებთ რომ ახალი ურთიერთობა დაიწყოთ. Ну, модит акве нахав, ეხლა ვინც უყურებს ეხლა მეხუთე ვარიანტს, модит акве შევეკითხოთ, აბა როგორი იქნება ის ახალი? Როგორი იქნება ის ახალი გზა, რომელსაც თქვენ დაადგებით? Აი, ამ ურთიერთობის დასრულების შემდეგ, აბა ნახოთ, როგორი იქნება? Შეხედეთ. Ახალი გზა იქნება თქვენ ცხოვრებაში, თქვენ აი განს, აი ამ განსაცდელით, რომელსაც თქვენ მიიღებთ, აი ამ პიროვნებასთან. Განსაცდელი კი არა, ნუ პრინციპში შეცდომაა, ეს ურთიერთობა არის შეცდომა თქვენ ცხოვრებაში. Და ეს არის ცხოვრებისული გაკვეთილი, გესმით? Ცხოვრებისული გაკვეთილი ჩვეულებრივად, რომელიც ადამიანს ზენს სიბრძნეს, გამოცდილებას, ჭკუას, გონებას. Და ყოველი აი ამ განსაცდელის შემდეგ უფრო მყარად დავდივართ, უფრო ჭკვიანურად დავდივართ და უფრო ნაკლებ შეცდომებს ვუშვებთ. Აი სწორედ აი ეს არგანი არის ეს სიმწიფე, მოციფულობა, სიმწიფე და ჭკუა და გონება. Აქ თქვენ გაქვთ უკვე სამყაროს თანადგომა ძალიან სერიოზული და პლუს თქვენი გონებაც და უკვე სიბრძნე გაქვთ მიღებული და გამდიდრებული ხართ აი ამ გამოცდილებით. Მინდა გისურვოთ ბედნიერი პირადი ცხოვრება, ბედნიერი მომავალი, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, გენაცვალე და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. გაიშალა ოშო წემტარო. Შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს არგანი და შეინახოთ. Და შეგიძლიათ ამ არგანზე მედიტაციაც გააკეთოთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. Ხო, აი ესეთი იყო ეს ხუთი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, თქვენს ეხლანდელ ურთიერთობაზე. Თქვენი ურთიერთობა ეხლა, ამჯერად. Და განვიხილეთ შვიდი შეკითხვა. Პირველი თქვენ ამ ურთიერთობაში, მეორე ის ამ ურთიერთობაში, მესამე თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ, მეოთხე მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ, მეხუთე სიტუაცია, რომელიც უდათ მოქმედებს თქვენზე, მეექვსე სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ეს ხუთი ვარიანტი. Ვიზიდაც რომელი ვარიანტი რეზონირდება, ის ვარიანტი იქნება თქვენი, ჩემო კარგებო. Ხო, და აქვე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ამგვარი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, სადაც თქვენ მოგეცემოთ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა ტაროსთან და მიიღოთ რომ თქვენ აი უფასო აი ესეთი ინფორმაცია. Ხო, დააკომენტარეთ ვიდეო, დალაიქეთ, რამდენადაც ეს ტაროს ძალიან გაეხარდება, მოეწონება უფრო სწორად. იმიტომ რომ სხვანაირად თქვენ მადლობას ვერ გამოხატავთ, მხოლოდ დალაიქება. Კარგი ჩემო კარგებო, ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.